We met in London, yes. Correct. So welcome back. Thank you very much, sir. First of all, it's helped us a lot. The efforts that you... For your investments, because we really value your investment amount. The fact that today you signed with the Vice Prime Minister. Mr. Vice Prime Minister. We have to make a good project today together. Შედგა შეხვედრა პრემიერ-მინისტრსა და TAV Holding-ის გენერალურ დირექტორს ამის შორის ორი წლის მოლაპარაკებების შედეგად ჩვენ მივახციეთ შეთანხმებას, რომელიც წარმოადგენს საუკეთესო ბალანსს კერძო კომპანიის ინტერესებსა და საქართველოს მოსახლეობისა და საჯარო ინტერესებს შორის. ამ მოლაპარაკებაში ჩართული იყვნენ წამყვანი იურიდიული კომპანიები. შედეგად ჩვენ მივიღეთ საერთაშორისო პრაქტიკის მიხედვით შედგენილი ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც აბსოლუტურად დეტალურად არის გაწერილი ის ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რომელიც თურქულმა ფრანგულმა ჰოლდინგმა კომპანიამ უნდა შეასრულოს საქართველოს აეროპორტში, როგორც ასაფრენ-დასაფრენი ზოლის და მისი მიმდებარე ტერიტორიის, ასევე ტერმინალის გაფართოების კუთხით. ყოველი წლის დასაწყისში შეთანხმდება კაპიტალური დანახარჯების გეგმები ქართულ მხარესთან და ტავურბან საქართველო გააგრძელებს ინვესტიციებს საქართველოს აეროპორტში. შედეგად ჩვენ მივიღებთ აეროპორტს, რომელიც იქნება მართული საუკეთესო ევროპული სტანდარტების მიხედვით და ამ სტანდარტების აღსრულების მექანიზმები დეტალურად არის გაწერილი ხელშეკრულებაში. ეს არის საუკეთესო შედეგი, რომელიც შესაძლებელი იყო რომ მიგვეღო.